Hey yo guys, მოგესალმებით, მე ვარ Crazy Mate, ძალიან მაგარ ვიდეოს, დღეს შევაქთავაზებ ძალიან მაგარ ვიდეოს, იმიტომ რომ დღეს ნახავთ მეგობრებო ყველაზე დიდ chest openings, რაც დადებულა ჩემ არხზე. დღეს გვექნება გასახსნელი 5 მეორებო 5 სეზონის chest-ი, ასევე გვექნება გასახსნელი legendary king chest-ი, ასევე გვექნება super magical chest-ი, legendary chest-ი, clan chest-ები, magical chest-ები და რა ვიცი, ძალიან ბევრი chest-ები გვექნება გასახსნელი. არ გამოტოვოთ ეს ვიდეო, აუცილებლად უყურეთ ბოლომდე და ლაიქეთ და აქტივირეთ მეგობრებო. აბა უკვე დავიწყოთ და ნახოთ თუ რა მოგვივა ჩვენ chest-ებში. როგორც ხედავთ, შევედით მეგობრის account-ში, ეს ადამიანი არის ჩვენს clan-ში მეგობრებო. დავიწყოთ უკვე ჩვენი ჩესტების გახსნა, საკმაოდ ბევრი ჩესტები შეგიგროვა, მადლობა მას და ნახოთ თუ რა ამოვა ამ ჩესტებში. დავიწყოთ სეზონის ჩესტით 1922 გოლდი მშვენიერია მეგობრებო. ნახოთ შემდეგი რა მოვა. აქ ავირჩიოთ მინიონები, ასე ვფიქრობ რომ უკეთესია ჩემი აზრით. შემდეგი ავირჩიოთ პეკ, რა ვიცი, რატომღაც პეკ მირჩევნია ზაპის მანქანებს და არა მოდის ლეგენდარი კარდი სამწუხაროდ. აქ ავირჩიოთ აი ეს გოლები და ცუდია, ძალიან ცუდია. მაგრამ არის ძალიან ბევრი ჩესტები და იმედია სხვა ჩესტებში ამოვა. აქ ავირჩიოთ ჯაიანტ სკელეტონი, რა თქმა უნდა. როგორც უკვე გითხარით, საკმაოდ ბევრი ჩესტები შევიგროვა ამ ადამიანმა, მადლობა მას კიდევ ერთხელ. არის როგორც ხედავთ, აი მაგიკალ ჩესტი, ორი მაგიკალ ჩესტი, აქეთ არის კლან ჩესტი, კრაუნ ჩესტიც და მოდით დავიწყოთ უკვე გოლდენ ჩესტის გახსნა, 220 გოლდი. შემდეგ არის ფრინავი მანქანები, 1 სკელეტონები, აქ ისეთი არაფერი არ ამოვა, ბომთაუერი და ელიტ ბარბარიანები. შემდეგ უკვე გავხსნათ მეგობრებო crown chest-ი და ნახოთ თუ რა მოვა მასში. დავიწყოთ 697 გოლდი მშვენიერია, ჯემი ამოვიდა 3, შემდეგი არის cannon-ი 20, ძალიან კაი, knight-ი ამოვიდა 58 და შემდეგი არის მუშკეტერი 9 და ასევე ერთი კარდი hunter-ი, ანუ მონადირე 1. მშვენიერია მეგობრებო, მშვენიერია. ეხა დავიწყოთ უკვე giant chest-ის გახსნა და ნახოთ რა მოვა მასში. 924 გოლდი. შემდეგი ამოვიდა epic card-ი bowler-ი, შემდეგი არის ჩემო მეგობრებო mortar-ი 85, შემდეგი ამოვიდა goblin gang-ი 171 და ბოლოს fireball-ი 61. მშვენიერია, ძალიან მაგარია fireball-ი, მაგარი კარდია ძალიან. მოდით უკვე დავიწყოთ clan chest-ის გახსნა და შემდეგ გავხსნით magical chest-ებს. 1620 გოლდი, ძალიან ბევრი გოლდია, მშვენიერია. ისრები ამოვიდა 8. შემდეგი ამოვიდა ღამურები 30, მშვენიერია მეგობრებო, ძალიან კარგია. ზაპი ამოვიდა 36. შემდეგი არის აი სპირიტი 52, შემდეგი არის ნაიტი ისევ და ისევ 114, შემდეგი არის მუშკეტერი 27 და შემდეგი ანუ ბოლო კარდი არის ექსიკიუშენერი 3. მშვენიერი კარდია, იმიტომ რომ ბევრი ითხოს ექსიკიუშენერს. უკვე დავიწყოთ magical chest-ების გახსნა მეგობრებო, აქეთ არაფერი არ აქვს, როგორც ხედავთ. და ნახოთ თუ რა მოა magical chest-ებში, მედია რაიმე წესიერი კარდები ამოა. 1320 გოლდი მშვენიერია მეგობრებო. ამოვიდა ფურნეისი 2, შემდეგი არის ჯაიანტი 3, ძალიან კაი, აი ეს გოლემი ისე და ისე 5. შემდეგი არის ვიჩი 1, epic card-ი, მშვენიერი epic card-ი. ტესლა ამოვიდა 102, შემდეგი ამოვიდა ბარბარიან ჰატი 16 და არ ამოვიდა ლეგენდარი და ამოვიდა epic card-ი X-Bow 3. ну უკვე დავიწყოთ მეორე magical chest-ის გახსნა და ნახოთ რა მოვა მასში. აქ გავხსნათ ეს რაღაც free chest-ი და ასევე ესენიც გავხსნათ, რომელიც დარჩენილია quest-ებში და ნახოთ მეგობრებო წესით შეგველება აი golden chest-ის გავხსნა თუცებ და შემდეგ გადავიდეთ magical chest-ზე. აქ რა თქმა უნდა არაფერი არ ამოვა. ისეთი royal giant-ი ამოვიდა, knight-ი ამოვიდა ისევ და ისევ, skeleton-ები ამოვიდა 18 უაზრო კარტი და barbarian hat-ი ამოვიდა. ну მშვენიერია, მშვენიერია. ეხლა გადავინაცვლოთ magical chest-ზე, როგორც თქვი უკვე და ნახოთ თუ რა მოვა მასში. ამოვიდა 1320 გოლდი, ძალიან კაი. ნახოთ შემდეგი რა იქნება. ზაპის მანქანები ამოვიდა 3, შემდეგი ამოვიდა ტესლა 45, შემდეგი ამოვიდა ნაიტი ისევ და ისევ მეგობრებო 57, ჯაიანტ სკელეტონი ამოვიდა 1, შეპი კარდი, შემდეგი არის გოლემი ისევ და ისევ ეპი კარდი 1 და არ ამგონია აქ ლეგენდარი იყოს, ასეც არის. კლონი ამოვიდა 2 და აქ ამოვიდა რაკეტა 23. არ მევასება რაკეტა, რატომღაც ვერ ვიყენებ, რა ვიცი. და მეგობრებო, დაგვრჩა ჩვენი super magical chest-ი, რომელიც არის ძალიან მაგარი chest-ი, როგორც ისიც ყველა. დავიწყოთ და ნახოთ რა მოა. 7128 გოლდი მეგობრებო. Tombstone-ი ამოვიდა 6, შემდეგი არის Hunter-ი 1 მეგობრებო. შემდეგი არის Dark Prince-ი 2 epic card-ი ისევ და ისევ. Cannon-ი ამოვიდა 606, შემდეგი არის Barbarian Hat-ი 153 მეგობრებო და legendary. მშვენიერია, იმედია რაიმე კაი ლეგენდარი ამოა მეგობრებო. ფოიჟენი ამოვიდა 23 და უკვე ნახოთ თუ რა ამოა და რომელი ლეგენდარი იქნება და ეს არის ჩემო მეგობრებო. აი სუიზარდი, არც თუ ისე ცუდი ლეგენდარი კარდი, მეორე იყენებს ამ ლეგენდარ კარდს. მშვენიერია, ძალიან კაი. ეხლა გადავინაცვლოთ სხვა აკაუნთებს და ნახოთ მათში რა მოგვია.
შემოდით მეორე აკაუნტში, როგორც ხედავთ, გასახსნელია სეზონის ჩესტი, რომელიც არის Challenger 2-ის მეგობრებო. მოდით ერთად გავხსნათ და ვნახოთ თუ რა მოა. 2984 გოლდი მშვენიერია, აქ გვაქვს არჩევანის საშუალება მინიონები თუ Ice Spirit დავირჩიოთ მინიონებს, იმიტომ რომ ნაკლები ყავს უფრო. აქ ავირჩიოთ ფინავი მანქანა, იმიტომ რომ ფიქრობ რომ უკეთესია და ეხა გამოჩნდება არის თუ არა ლეგენდარი კარდი და მშვენიერია მეგობრებო, როგორც ხედავთ, ამის მერე ამოა ლეგენდარი კარდები. და ნახოთ მეგობრებო, აქ ავირჩიოთ პეკა, მიმაჩნია რომ საკმაოდ ძლიერი ეპიკ კარდია და ნახოთ მეგობრებო თუ რა ლეგენდარები ამოა და მოდით უკვე დავაწყოთ და ნახოთ თუ რები იქნება ესენი და ესენია მეგობრებო ინფერნო დრაკონი და გრევიარდი. ამ შემთხვევაში ავირჩევ გრევიარდს, იმიტომ რომ შეიძლება გადაიყვანოს მეორე ლეველზე, არც თუ ისე კარგი და არც თუ ისე ცუდი ლეგენდარი კარდი. Ну, ак сулес იყო გახსნა Silver Chest-ი და უკვე გადავინაცვლოთ მეგობრებო მესამე აკაუნტზე და ნახოთ თუ რა მოა მასში. შემოვიდით შემდეგ აკაუნტში, როგორც ხედავთ, გასახსნელია Challenger 1-ის სეზონის Chest-ი. ნახოთ მეგობრებო, ნახოთ რა მოა ამ Chest-ში. 1970 გოლდი მშვენიერია მეგობრებო, ნახოთ შემდეგი რა იქნება. აქ აირჩევ მინიონებს, რა ვიცი, ასე მიმაჩნია. სწორედ ნახოთ შემდეგი რა იქნება. აქ აურჩევ ზაპის მანქანებს, იმიტომ რომ შეიძლება გადაიყვანოს მალე მეშვიდე ლეველზე და ნახოთ რა იქნება და სამწუხაროა მეგობრებო, არ ამოდის ლეგენდარი კარდი ამ ჩესტში. აურჩევ აქ მცველებს, იმიტომ რომ შეიძლება გადაიყვანოს წესით და რიგით მეხუთე ლეველზე და საკმაოდ კაი კარდები გახდება, ანუ ძლიერები გახდებიან ისინი. და ნახოთ ბოლოს რა იქნება. აქ აურჩევ ტორნადოს, იმიტომ რომ ცოტაღა დააკლდება, ცოტა კარდი დააკლდება, რომ გადაიყვანოს იგიც მეხუთე ლეველზე და მშვენიერია მეგობრებო, აქ არც თუ ისე კაი კარდები დარჩა გასახსნელი და მოდით გადავინაცვლოთ შემდეგ აკაუნტზე. ესე ჩვენი მეოთხე აკაუნტი მეგობრებო, აქაც გასახსნელია სეზონის ჩესტი, როგორც ხედავთ არის Challenger 1-ის. მოდით დავიწყოთ და ნახოთ თუ რა მოა მასში. 1968 გოლდი მშვენიერია, ნახოთ შემდეგი რა იქნება. ამოვიდა აქ სკელეტონ ბარელი და ავირჩიოთ როიალ ჯაიანტი, უკეთესი მგონია. აქ ავირჩიოთ ფაიერბოლი, ძალიან მაგარი კარდია მეგობრებო, ძალიან მაგარი კარდია, იმიტომ რომ თავიდანვე ვიყენებდი ამას და მშვენიერია მეგობრებო, ამოდის ლეგენდარი კარდი, ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია ნამდვილად. აქ ავირჩიოთ ლაითნინგი, საკმაოდ ძლიერი ეპი კარდი და ნახოთ თუ რა მოა მასში და ეს ლეგენდარი კარდებია გასპარკი და ლავა. აქ ავირჩევ ლავას მეგობრებო. ბევრმა მითხრა რომ კაი კარდიაო, ნუ ამბობრო ცუდი კარდიაო ლავა, იმიტომ რომ არ ყავდა და შემარტა ერთი ლეგენდარი კარდი მის აკაუნტს. ნუ აქ არც თუ ისე კაი ჩესტებია გასახსნელი უკვე, აღარაფერი აღარ არის, როგორც ხედავთ და გადავინაცვლოთ შემდეგ აკაუნტზე უკვე. შემოვიდით შემდეგ აკაუნტში, როგორც ხედავთ, გასახსნელია მეგობრებო Magical Chest-ი და ასევე ქვესტებში არის ჩვენი საყვარელი ჩესტი, ლეგენდარი King ჩესტი, როგორც ხედავთ მეგობრებო. დავიწყოთ Magical Chest-ით და ნახოთ თუ რა მოა მასში. 1230 გოლდი მშვენიერია, შემდეგი არის შემო მეგობრებო ჰურნეისი 2, შემდეგი არის Tesla 15, ნახოთ შემდეგი რა იქნება. Elixir Collector-ი ამოვიდა 3, შემდეგი ამოვიდა Goblin-ები 25, შემდეგი Royal Giant 54. არ არის სამწუხაროდ ლეგენდარი კარდი, მაგრამ ამოვიდა მშვენიერი ეპიკ კარდი Bowler-ი, საკმაოდ ძლიერი კარდია მეგობრებო, ყველა დამერწმუნებით. და უკვე გადავიდეთ ჩვენ Tower Chest-ზე, Legendar King Chest-ზე და ნახოთ თუ რა მოა მასში. ძალიან უნდა ახალი კარდი, Magic Archer-ი და ასევე უნდა Logi. 4100 გოლდი მეგობრებო, ძალიან კაი მშვენიერია. ნახოთ მეგობრებო თუ რა მოა შემდეგი. მეგობრებო, აქ ავირჩიოთ Canon-ი, ჩვენი კარდი. და შემდეგი ავირჩიოთ აქ Elite Barbarian-ები, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი კარდია, ალბათ ყველა მითით შემი ვიდეოებიდან. შემდეგი ავირჩიოთ აქ Goblin Gang-ი, იმიტომ რომ სკელეტონები უბრალოდ არ მევასება, არც Goblin Gang-ი მევასება დიდად. აქ ავირჩიოთ, რა ვიცი, იყოს Goblin Hat-ი, იმიტომ რომ აკლია შედარებით კარდები და იყოს Goblin Hat-ი, შეიძლება გადაიყვანოს შემდეგ ლეველზე. შემდეგი რა იქნება მეგობრებო, მუშკეტერი და რა ვიცი, იყოს მუშკეტერი, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი კარდია, მე ასე ფიქრობ და მშვენიერია, რა თქმა უნდა, აქ ამოვიდა და ლეგენდარი კარდი. აქ ავირჩიოთ Range Spell-ი, იმიტომ რომ შედარებით აკლია, როგორც ხედავთ, კარდები და შეიძლება ისევ და ისევ გადაიყვანოს შემდეგ ლეველზე, ანუ მეოთხე ლეველზე. და ნახოთ თუ რომელი ლეგენდარი კარდები ამოა და რა ვიცი მეგობრებო, ესენი არის Ice Wizard-ი და Logi მეგობრებო, რაც უნდა და ჩვენ მეგობარს ახალი კარდი Logi, ანუ ახალს იმას გულისხმობ, რომ არ ყავდა ეს ლეგენდარი კარდი. ძალიან მაგარია, მშვენიერია და უკვე გადავიდეთ შემდეგ აკაუნტზე, ჩემო მეგობრებო. და ბოლოს მეგობრებო, ჩვენი აკაუნტი, სადაც გასახსნელი გვაქვს
სეზონის ჩესთი და რა თქმა უნდა არ ამოგვივა ლეჯენდარი კარდი, იმიტომ რომ ბოლო ჩესტებში აღარ ამოდის ლეჯენდარი კარდი. სეზონის ჩესთი რამდენჯერ გავხსენი, ფაიერ სპირიტი ამოვიდა როგორც ხედავთ 41. შემდეგი აქ ავირჩიოთ გოლემი, საკმაოდ მიყვარს ეს კარდი და ადრე ვიყენებდი კიდეც. შემდეგი ამოდის და როგორც ხედავთ, გასვამლობდი. არ ამოვა მეგობრებო ლეჯენდარი კარდი, აქ აზრიც აღარა აქვს. მოდით რა ვიცი, იყოს ეს ბათლ რამი და აქ იყოს რომელი კარდის გვაკლია სკელეტონ არმია. რა ვიცი, აღარ ამოდის ლეჯენდარი კარდი ამ ბოლოს, რა ვიცი, ბოლო 2-3 draft chest-ში აღარ ამოვიდა ლეჯენდარი კარდი და რა თქმა უნდა არც ახლა არ ამოვიდა. Ну, უკვე გავხსნათ შემდეგი chest-ი. მოდით გავხსნათ მეგობრებო, როგორც ხედავთ, ლეჯენდარი chest-იც გვაქვს გასახსნელი ჩვენ account-ზე. Giant chest-ით დავიწყოთ 924 გოლდი. შემდეგი არის მეგობრებო X-Bow 1, მაგარია. შემდეგი არის Tombstone 13, შემდეგი არის ბარბარიანები 256, რა თქმა უნდა ეს ბარბარიანი ვაფშე და mini pack ამოვიდა 47, კი არა 48. 47 რატო? Ну, რა ვიცი, არც თუ ისე кай кардები. Модით დავიწყოთ უკვე Clanchest-ის გახსნა და ვნახოთ რა მოა მასში. რა თქმა უნდა, ლეჯენდარი კარდი ამაშიც არ იქნება. 1620 გოლდი. შემდეგი არის შემო მეგობრებო. ფინავი მანქანა 2 ძალიან მაგარია. ზაპის მანქანები 7. შემდეგი რა იქნება? ბომთაუერი 8, რასაც არ ვიყენებთ რა თქმა უნდა. მორტარი ამოვიდა 58, რასაც რა თქმა უნდა არ ვიყენებთ. მეგამინიონი, რასაც არ ვიყენებთ რა თქმა უნდა 10. სკელეტონ ბარელი, რომელიც ვაფშე არ მევასება და კლონი, რომელიც ვაფშე არ მევასება, ეგ ამოგივიდა მეგობრებო. Ну, რა ვიცი, ბედიან წყარო შემ აკაუნტზე. Модით გავხსნათ მეგობრებო ჩვენი ლეჯენდარი ჩესტი. აქ რა თქმა უნდა ამოვა ლეჯენდარი კარდი, სხვა გზა არ აქვს. და იმედია მოვა ჩვენი ახალი ლეჯენდარი კარდი. Magic Archer-ი და ამოვიდა Mega Knight-ი. არც თუ ისე ცუდია, მშვენიერია მეგობრებო, იმიტომ რომ შეგვიძლია გადავიყვანოთ მეორე ლეველზე, ძალიან კაი, კიდე კაი რა, იმე ცუდი კარტი არ ამოგვივიდა რაც არ გვინდოდა. მშვენიერია დღეისათვის სულ ეს იყო და ალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და შეგხვდებით მალე მეგობრებო.